აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ პარლამენტის თავმჯდომარის პირველ მოადგილესთან ერთად სამცხე-ჯავახეთისა და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებს ეროვნულ გალერეაში ალექსანდრე შარვაშიძის ნამუშევრების გამოფენაზე უმასპინძლა. სტუდენტები საგამოფენო სივრცეში შარვაშიძეების საგვარეულოს სამი გამორჩეული წარმომადგენლის ცხოვრებას, შემოქმედებას და უნიკალურ მემკვიდრეობას გაეცნენ. პროექტი უკავშირდება სამშვიდობო ინიციატივებს, მათ ჩართულობას ამ პროცესში და აფხაზეთის მთავრობა აქტიურად დაუჭერს მხარს სამომავლოდ მსგავს ინიციატივებს. დარწმუნებული ვარ, რომ მათი აი ამ ხშირი ჩართულობით ესეთ მსგავს პროექტებში აუცილებლად მიიღწევა ის მნიშვნელოვანი შედეგი, რომელიც ქვეყნის მთავარი პრიორიტეტია. ალექსანდრე შარვაშიძე არის ერთ-ერთი გამოხატულება იმისა, რას წარმოადგენს ქართულად მოაზროვნე აფხაზის ცხოვრება. მშვიდობის სწავლებას, რასაკვირველია, თან უნდა ახლდეს არა მხოლოდ ენთუზიაზმი, მხოლოდ მონდომება, არამედ ისეთი საინტერესო ლექციებიც, როგორც დღეს აფხაზეთის კულტურის სამინისტროს წარმომადგენელმა შემოგთავაზა. არაჩვეულებრივი დღე გამოვიდა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ერთი კიდე ნაბიჯი იქნება მომავლისთვის ჩვენს აფხაზ ძმებთან ერთად თანაცხოვრების, კეთილდღეობისა და ქვეყნის გაერთიანების გზაზე.